ეშე საძლომალე საპროტესტო აქციები სტალღა მოიცვა. გადამზიდავ კომპანიებში დასაქმებულები ფოთი სპორტის გადაწყვეტილებას ქუჩაში გამოსვლებით აპროტესტებს. გამომფრთხილებელი საპროტესტო აქცია ქალაქის ნავსადგური სამართლოსთან ხვალდილის 10 საათზე ჩაინიშნა. ჩვენთან საუბარში ერთ-ერთი გადამზიდავი კომპანიის დირექტორი იმ ცვლილებაზე საუბრობს, რომელიც ძალაში 1 ივლისიდან შევა. გია ანთაძის განცხადებით, ცვლილების თანახმად ფოთი სპორტის შემოსულ კონტეინერებს თავის საკუთრებაში არსებულ ტერმინალზე განათავსებს. რის შედეგადაც სხვა ტერმინალები უფუნქციოდ რჩებიან. საუბარია დაახლოებით 15-მდე ტერმინალზე და ამდენივე გადამზიდავ კომპანიაზე. IPM ტერმინალის გადაწყვეტილებას აქვს ორი, ასე ვთქვათ, დატვირთვა. ერთი ეს არის ეკონომიური დატვირთვა და ეს არის, რა თქმა უნდა, მისი სამართლებრივი დატვირთვა. რამდენად არის სწორი და რამდენად არის გამართლებული ეს, ჩვენ ამ შემთხვევაში ვჟელობთ ნებისმიერი, ესე იგი, მონაწილე პირი აი ამის თავაზე, რომ ეს არის აისახება უარყოფითად როგორც ქვეყნის ეკონომიკაზე, ასევე აქ არის სამართლებრივი ნორმები დარღვეული ამ ფოთის IPM ტერმინალის მიერ დაანონსებულ აი ამ გადაწყვეტილებას. სამართლებრივ ჭრილში თუ ამას განვიხილავთ, ეს გამოიხატება იმაში, რომ IPM ტერმინალს, ანუ ამ შემთხვევაში როგორც მოიხსენიოთ ასეთნაირად ფოთის სპორტს, უკავია დომინირებული მდგომარეობა. დომინირებული მდგომარეობა გამოიხატება იმაში, რომ ის, რა თქმა უნდა, ფლობს, ესე იგი, ამ შემთხვევაში IPM ტერმინალი ფოთის სპორტს და მას როგორც ამ შემთხვევაში დომინანს, მისი, ასე ვთქვათ, აი ამ ლოკაციიდან გამომდინარე, გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე, მას არა აქვს უფლება მისი ამ გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე უპირატესობის გამო მას არ აქვს უფლება, რომ ბოროტად გამოიყენოს აი ეს მისი დომინანტური მდგომარეობა, რაც, რა თქმა უნდა, განსაზღვრავს მის მონოპოლისტურ საქმიანობას ჩვენს ქვეყანაში. ეს არის მისი, ასე ვთქვათ, სამართლებრივი მხარე, იმიტომ რომ მას არ აქვს უფლება, რომ დისკრიმინაციულ პირობებში ჩააყენოს ნებისმიერი სხვა ეკონომიური აგენტი. ამ შემთხვევაში გულისხმობთ ჩვენ, ანუ ყველა კერძო საკონტეინერო ტერმინალი თუ კერძო, ასე რა ქვია, ამ შემთხვევაში თუნდაც გადამზიდავი და ესა შოუქნას მას შეფერხება მუშაობაში. ეს არის მისი, ასე ვთქვათ, სამართლებრივი მხარე, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობის თავისუფალი ვაჭრობისა და კონკურენციის მე-11 მუხსა და თავისუფალი კონკურენციის მე-6 და მე-7 მუხს. ხვალ ამ ტერიტორიაზე საპროტესტო აქცია გამართება. დაახლოებით 4000-მდე ადამიანი ფოთის სპორტის გადაწყვეტილებას აპროტესტებს. აქციამდე ერთი დღით ადრე მეცხოთალღასთან საუბარში გადამზიდავი კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ თუ საკითხი მათ სასარგებლოდ არ გადაწყდა, ქვეყანაში არსებული მძიმე სოციალური ფონი კიდევ უფრო მეტად დამძიმდება. დანამარტოდ თითოეული ჩვენთან განისთვის სულად ქალაქითვისაც დიდი სოციალურ პრობლემას გამოიწვევს და ყველა ერთმანეთზე ვარ დამოკიდებული და სულ ქალაქის პრობლემა ეს თული და ყველა საერთო აზრი ეს და მთელი ქალაქი უნდა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, რახან ეს საკრული გეგმა, რომელიც აქვს IPM-ს, არ განახორციელოს და გავაგრძელოთ ისე იმ რეჟიმში მუშაობა, როგორც ვაგრძელებდი და დაუბრუნდეთ ჩვეულებრივ რეჟიმს. სამუშაო ადგილები იკარგება, სესხები, ათასნაირი პრობლემებია და კიდენ გამომდინარე, რომ არ დავკარგოთ ეს ყველაფერი. ჩვენ სულ უკან ოჯახები არის და ისინი უზრუნველყოფილი რო გყავდეს, ჩვენ მის გულისთვის მუშაობთ, რომ ისინი იყოს რაღაც პირობები შეუქმნათ იმისი, რომ ისაზდოთ იმ ადამიანებმა რაღაც გააკეთონ ქვეყნისთვის, ან ჩვენ დაუტოვოთ რაღაც. ეხლა ეს ერთი ხელის მოსმით ყველაფერი რო წაიღებს ის ადამიანი, ვინც ხარ, ხო, ეს უბრალოდ არა ლოგიკას ემსახურება, იმიტომ რომ ამდენი 1000 ადამიანი ურუკმაპურუთ ჩება და თავზევი ძალა არ არის რა, ესე რომ ვთქვა. ქალაქს ვთხოვ დახმარებას იმისთვის, რომ ვერში დაგვიდგენ და მხარ დაჭერით, მივაღწევთ იმას, რასაც ჩვენ ვითხოვთ დღესდღეობით, აი შედეგს, რასაც ქვია, მხარ შედეგს, მე იმედი მაქვს, რომ დადებითი პასუხი იქნება. 4000-მდე ადამიანი დახმარება საქართველოს მთავრობას თხოვს. თუ რა შედეგს გამოიღებს ხვალინდელი აქცია, მას უკვე ჩვენს ხვალინდელ გამოშვებაში შეიტყობთ. სამბა, ჯაივი, ჩაჩაჩა, რუმბა, ნელი ვალსი. საქართველოს სხვადასხვა ქალაქის მოცეკვავებმა მრავალფეროვანი და საინტერესო პროგრამა „კოლხეთის თასი 2016-ზე“ წარმოადგინეს. ცეკვისა და სპორტული ცეკვის საქართველოს პროფესიონალთა ეროვნული საბჭო წლებია შეჯიბრს ფოთში ატარებს. გახსნის ცერემონიალი ტრადიციული გამოსვლით დაიწყო. პირველ ეტაპზე სცენაზე კონკურსის ყველა მონაწილე წარსდგა.
კოლხეთის თასი ფოთში პირველად 18 წლის წინ ჩატარდა. ორგანიზატორები ამბობენ, რომ სპორტის ამ მიმართულებას ფოთელი მოზარდები აქტიურად მისდევენ. წელს კონკურსში 180 მონაწილე ჩაერთო, აქედან 100 ფოთელი იყო. წელს სიახლე ის იყო, რომ სპეციალურად ამ დღისთვის ფოთში უკრაინაში მოღვაწე მსაჯი ალბერტ ისახანოვი ჩამოვიდა. მაცხოვრობ უკრაინაში უკვე 5 წელიწადია. გამოდით ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებაზე. საკმაოდ ორგანიზებულია, საინტერესოა. ტურნირის დონე არის მაღალი. ბავშვებში ჩვენ ვხედავთ ძალიან ბევრ ნიჭიერ ბავშვებს. ან ძალიან წარმატებული ბავშვები არიან, საინტერესოები და ძალიან ემოციურები. რა თქმა უნდა, უკრაინაში დონე არც ისე დაბალია, ბევრად მაღალია. მაგრამ ბავშვებში მოინახება ისეთი დონის ბავშვები, რომ ნამდვილად აქ მაყოფლებენ იმ მოთხოვნას. კოლხეთის თასი 2016 უკვე ტარდება 18-ეთ. ეს უკვე დიდი ტრადიცია არის და ყოველ წელს ეს არის ღია საერთაშორისო ტურნირი. წელს ყავს სტუმრად უკრაინიდან მსაჯი, ხოლო რაც შეეხება მოცოკავებს, ხოლმე საქართველოდანია და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან. ბევრნი არიან, ძალიან საინტერესო ტურნირია, საინტერესო შეჯიბრია. ნახოთ, როგორ დამთავრდება. მე გამერხადა მედლები და თასები რომ მივიღე და ძალიან მომწონს საქაურობა. მე თბილისიდან ვარ, ჩამოედი ფოთში. მივიცეკვე ჩაჩა, ჯაევი, ნელი ვალსი და მივიღე ორი, მეორე ადგილი და ერთი პირველი ადგილი. მე ვიცეკვე ჩაჩა და ჯაევი, ახლა კიდევ ცეკვავს ამ ცეკვას. მივიღე მეორე ადგილი, ძალიან გამიხარდა. და კმაყოფილი ვარ ამ შედეგით. ჩამოვედი ფოთში კონკურსზე და ძალიან მომწონს საქაურობა და უნდა გავიმარჯო და ჩემს გამარჯვებას მივუძღვნი ჩემს მასწავლებლებს. მე განია რომ სოლოში ყოველდღეს მაინც ამიღებ. წყულში უკვე ამიღე ორი პირველი ადგილი. კოლხეთის თასი მაყურებელს ერთი წლით დაემშვიდობ. მესტიაში სწრაფჭადრაკში ზემო სვანეთის ჩემპიონატი გაიმართა. იგი 8, 10, 12, 14, 17 წლამდე და ასევე უფროსი ასაკის მოჭადრაკეთა შორის შედგა. ჩემპიონატში 60-მდე სხვადასხვა ასაკის მოჭადრაკე მონაწილეობდა. ტურნირი აისაფის მისიაში დაღუპულ კაპრალ ვალერი ვერსკიანის ხსოვნას მიეთმა. ჩემპიონატის ორგანიზატორები საქართველოს ჭადრაკის ფედერაცია, სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონის ჭადრაკის ფედერაცია და მესტიის მუნიციპალიტეტი იყვნენ. ღონისძიების ინიციატორია მამა არჩილ ბურჯანაძე. ტურნირის მსვლელობას მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებელი კაპიტონ ჟორჟორიანი და რეგიონის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი გერმანე სალია ესწრებოდნენ. საპრიზო ადგილები შემდეგნაირად გადანაწილდა: ვაჟთა შორის პირველი ადგილი გიორგი გულბანი, მეორე ადგილი ლევან შუკვანი, მესამე ადგილი გოჩა შამფრიანი. ქალთა შორის პირველი ადგილი მარიამ სამსიანი, მეორე ადგილი ლუიზა გუჯეჯიანი. 17 წლამდე ასაკი ასე გამოიყურება: პირველი ადგილი ერეკლე საღლიანი, მეორე ადგილი გიორგი სულავა, მესამე ადგილი სერგო მილდიანი. 14 წლამდე ასაკი: პირველი ადგილი რატი სამსიანი, მეორე ადგილი ლევან ფილფანი, მესამე ადგილი ლუკა სამსიანი. რაც შეეხება 12 წლამდე ასაკს: პირველი ადგილი მიხეილ ხვისტანი, მეორე ადგილი გიორგი პირველი, მესამე ადგილი ლუკა კვიციანი. 10 წლამდე მოჭადრაკეებს შორის შედეგები ასე გადანაწილდა: პირველი ადგილი გიონი სულავა, მეორე ადგილი გიორგი კორძაია, მესამე ადგილი რატი ჭიჭაღუა. 8 წლამდე ასაკი: პირველი ადგილი ალექსანდრა ფანგანი, მეორე ადგილი საბა სამსიანი და მესამე ადგილი მარიამ ჭედლიანი. საპრიზო ადგილებზე გასულ მოჭადრაკეებს რეგიონის ჭადრაკის ფედერაციის მიერ დაწესებული თასები, მედლები და დიპლომები გადაეცათ. 11 ივნის მესტიაში ჩატარდა ზემო სვანეთის ჩემპიონატი ჭადრაკში, სხვადასხვა საკუთრების ჯგუფებში, როგორც მასწავლეთა შორის, ასევე უფროსი ასაკის მოჭადრაკეებში. გამოვიდნენ გამარჯვებულები, რომლებიც დაჯილდოვდნენ სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონის მიერ დაწესებული თასებით და დიპლომებით. ორგანიზატორები ამბობენ, რომ ტურნირი ტრადიციულ სახეს მიიღებს და იგი ყოველ წელს ჩატარდება.
სოფოჩი დღეიდან 19 ივნისის ჩათვლით ნანა ალექსანდრიას სახელობის საჭადრაკო სკოლაში საჭადრაკო ღია ტურნირი ზაფხული 2016 გამართება, რომელშიც მონაწილეობას 80-მდე მოჭადრაკე მიიღებს. ორგანიზატორების განცხადებით, ტურნირი ტარდება შვეიცარიული სისტემის 9 ტურად და მისი საპრიზო ფონდი შეადგენს 400 ლარს. დღეს დაიწყო საზაფხულო ჩემპიონატი, სადაც დაყოფილი არის 3 ტურნირად 8 წლამდე, ასაკში გოგონათა ჯავახს და ასევე 10 წლიანები და ასევე ღია ტურნირი. ასევე დაწესებულია სპეციალური პრიზები 10 და 8 წლის ჭაბუკთა და გოგონათა შორის პირველ და მესამე ადგილებზე გასული მოჭადრაკეებისათვის. ამეთ ივნისის ტრაგედიიდან ერთი წელი გავიდა. მდინარე ვერეს ხეობაში მომხდარმა სტიქიამ 22 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა, აქედან ორი დღემდე დაკარგულია. სტიქიური უბედურება 2015 წლის 13 ივნისს გვიან ღამით დაიწყო. მთლიანად დაიტბორა სპანინძის ქუჩა, სანახევროდ დაინგრა ვაკე საბურთალოს დამაკავშირებელი ესტაკადა. წყალმა დაფარა გმირთა მოედანი და მზიურის პარკი. წყალდიდობის შედეგად თითქმის მთლიანად განადგურდა თბილისის ზოოპარკი. უსახლკაროდ რამდენიმე ათეული ოჯახი დარჩა. მდინარე ვერეს ადიდება ბეთანის გზაზე წარმოქმნილმა ძლავმა მეწყერმა გამოიწვია. ეხლა ჩვენ გმირთა მოედანზე ვართ. გმირთა მოედანი გმირულად ნაომარს ჰგავს. თბილისის დროით 11 საათი სრულდება. ეს ის დროა, როცა ამ ადგილას მანქანების მოძრაობა არასდროს წყდებოდა. დღეს აქ მხოლოდ ამ წუთებში მხოლოდ სპეციალური მანქანები გადაადგილდებიან. ვხედავთ სამაშველო ბრიგადებს, რომელიც ცდილობენ უშველონ ლაფში ჩარჩენილ მანქანებს. აი აქაც მხოლოდ რამდენიმე ადამიანი მოძრაობს, რომლებიც უბრალოდ თავიანთ ლაფში ჩაფლულ მანქანებს აკვირდებიან. და ეს ნიშანი, რომელიც მარცხნივ აკრძალავს გვიჩვენებს, რეალურად ასახავს იმ მდგომარეობას, მარჯვნივ გასვლა პრაქტიკულად შეუძლებელია.